მასწავლებელო, იქ შეიძლება ვისაუბრო? კი, შეგიძლია. ბავშვებო, ქალაქგარეთ სახლში უკვე ორი კვირაა ვართ. ხო, და ძალიან ბევრი თავგადასავალი გადაგხვდა. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ სიურპრიზი გაგიკეთოთ. ვაუ, ძალიან საინტერესოა. ნეტა ბანი კამფეტს მოგვცემს? თუ მასწავლებელი მაიკი დაგვიბრუნებს ტელეფონით. ვირთხებო, სარკაზმი არ გინდათ. რამე თუ არ მოგწონთ, შეგიძლიათ უბრალოდ წახვიდეთ და არ მოისმინოთ. კარგი, ამ სახლში ფართი არ გვქონია საერთოდ. გადავწყვიტეთ, რომ ეს გამოგვესწორებინა. ხო, ფართიზე გპატიჟებთ. ფართიზე, რომელიც ბანის მიერ არის ორგანიზებული. მგონი ბანის მიერ ორგანიზებული ფართი ძალიან ცუდი იქნება. გომბეშვებო, საკმარისია, გიხაროდეთ, რომ საერთოდ წვეულება გვაქვს. კარგი მეგობრებო, იცოდეთ, წვეულებაზე წესიერად მოიქეცით, მასწავლებელი მაიკი არ შეარცვენოთ. ჩვენ ყველაფერს გავაკონტროლებთ, ერთ რამეს მაინც დააშავებთ წვეულებაზე და ეგრევე იქაურობას დატოვებთ. ხო, ჩხუბები და დრამები იქ არ გვინდა. ხო, გასაგებია? კი, გასაგებია. ჯანდაბა, რა ჩავიცვა? ჯული, მთავარია მაკიაჟი გვქონდეს კარგი, ტანსაცმელს მნიშვნელობა არ აქვს. აი ეს მივდივართ? რა თქმა უნდა, იმდენი ხანია წვეულებაზე არ ვყოფილვარ. მივდივართ? არ ვიცი. მეხუმრები, ჩვენ განსხვავებულები უნდა ვიყოთ და დავიძინოთ? კარგი, ნუ ყვირით, წავალთ. რა აზრი აქვს წვეულებაზე ყოფნა, როცა ერთი ნორმალური გოგოც არ არის? რატო ბევრი იქნებიან? მე არც ერთი არ მომწონს. დიმა, შენ თავზე ძალიან დიდი წარმოდგენა გაქვს, მანქანის გამო მეფე არ ხარ. ხო, არა, პრინცი ვარ და მას პრინცესა ჭირდება. მაშინ ცუდი ამბავი მაქვს, პრინცესები შენ არ გეძებენ. კარგი ბავშვებო, დღეს ფართიზე გელოდებით, კარგად ჩაიცვით და კარგი ხასიათი გქონდეთ. ხო, და წესები არ დაივიწყოთ. იმედი მაქვს მოკლე მახსოვრობა არ გაქვთ. დიანა, იმედია წვეულებაზე ყველაფერი კარგად იქნება. დიახ, მასწავლებელო მაიკ, არ ინერვიულოთ, ყველაფერს გავაკონტროლებთ. კარგი, მეც მად ვიქნები, ახლა წავედი. დიანა, შენ წვეულების ვარსკვლავი იქნები. რა თქმა უნდა, სმაილ. იქნებ სხვა სტუმრებიც იყვნენ ამ ფართიზე. რას გულისხმობ? ნოპა, კარგი, სმაილ, მიდი ჩაიცვი, შენ უნდა გამოიყურებო და ყველაზე კარგად ფართიზე ჩემს შემდეგ, რა თქმა უნდა. კარგი, მაშინ ჩვენ წავედით. გნახავთ! დიანა, იმედი გაქვს, რომ ზიპი მოვა ამ ფართიზე? იმედი არ მაქვს, ნასტია, დარწმუნებული ვარ. ყველაფერი აირევა. გოგოებო, დღეს წვეულება გვაქვს და ის პრობლემაც არსებობს თუ რა ჩავიცვათ. ხო, და საუკეთესოდ უნდა გამოვიყურებოდეთ, ჩვენ ბანი ვართ. ხო. ყველაფერი უნდა წამომეღო საერთოდ, ისეთი ცოტა არჩევანი მაქვს. დიანა, მე ვარდისფერ ქვედა ბოლოს და ტოპს ჩავიცვამ. ხო, და მე მაშინ აი ამას და ამას. ხო, კარგია. გოგოებო, ძალიან რთულია თქვენ ისე უცბად მოიფიქრეთ ყველაფერი. მე რა უნდა ჩავიცვა? კარგი, აი ამას ჩავიცვამ. კარგი, მე უნდა ვიბრჭყვიალო, ამიტომ მწვანე კოსტუმს ჩავიცვამ, მე ხომ ბაყაყი ვარ. და ჩვენ რა უნდა ჩავიცვათ? არ ვიცი, არ მადარდებს, ახლა მხოლოდ საკუთარ თავზე ვფიქრობ. ბლონდი, შეიძლება შენი ბრჭყვიალა ზედა ჩავიცვა? პუდრს მოგცემ მაგის სანაცვლოდ. პუდრი და გლოსი. არა, ეგ გლოსი ახლა ვიყიდე. არა, ამას გთავაზობ, თუ უარს იტყვი, ვერ მიიღებ. კარგი, მიდი და აიღე. გოგოებო, საერთოდ არ მოვემზადეთ, არაფერი არ გვაქვს ჩასაცმელი. ხო, მაგრამ ლამაზები ვართ ყველანაირი ბრჭყვიალების გარეშეც. გოგოებო, შეგიძლიათ დამეხმაროთ, ხელი მტკივა და ვერ ვიცვამ. ბლონდი, ბოდიში, მაგრამ ჩვენც ვემზადებით. მეგობრებო, როგორ გამოვიყურებ? ბრავო, ჩვეულებრივად. მოიცა, მეხუმრებით თუ ჩემი ქშურთ, ყველა იცის, რომ სმაილი ყველაზე მაგარი და სიმპათიური ტიპია. მომისმინე, ტრაბახი არ გინდა, შენზე პატარა ვარ და შენზე სიმპათიური. გოგოებივით რატო იქცევით? წავიდეთ, წვეულება უკვე დაიწყო. მომისმინე, მე სიმპათიური ვარ, შენ საყვარელი, უბრალოდ ასეა. ახლა წავიდეთ. დიმა, წვეულებაზე ამას წამოვიღებ. კოსტა, ეს რაში გჭირდება? რა იცი, იქნებ ვინმე თავს დაგვესხას. თავი ხო უნდა დავიცვათ. კოსტა, თავს ვინ უნდა დაგვესხას? წვეულებაზე ვინც მოდის, ყველა ადამიანს ვიცნობ. და იქნებ ვიღაც უცნობი მოვიდეს, ამაზე ხო უნდა იფიქრო. კოსტა, ძალიან ბევრს ფიქრობ, უბრალოდ წავიდეთ, ყველა გველოდება. წავიდეთ. გოგოებო, მგონი ტიმურს ჩემი ტანსაცმელი ძალიან მოეწონება. და ჩემი არავის არ მოეწონება. ნასტია, ნუ ნერვიულობ, შენი დროც მოვა. გოგოებო, წავიდეთ და საუკეთესოები ვიყოთ ამ წვეულებაზე. წავედით! რომეო, გინდა ხელი გადავწიოთ. მოდი. მზად ხარ? მზად ვარ. 1 2 3. ვა, რომეო, ჩემს ძმას მოერიე, ასეთი სუსტი ხარ. აბა მოდი, მე თუ მომერევი. დავიწყოთ? დავიწყოთ. 1 2 3. გოგოებო, ხედავთ როგორ გვიყურებს ყველა? ვინ გვიყურებს? ჯიჯი, ლუზერებს არ აინტერესებთ სხვა არავინ. გოგოებო, ჩვენ ვიყურებთ. 1. მასწავლებელო მაიკ, ეგ მიკროფონი არ მუშაობს. მე მაქვს ისეთი, რომელიც მუშაობს, მაგრამ არ მოგცემთ. ბანის ფართი მოსაბეზრებელია. ხო, ჩვენი უნდა გავაკეთოთ. კი, ბაყაყების ფართი ყველაზე მაგარი იქნება. მომე მიკროფონი, მგონი მე ვარ მასწავლებელი. მეგობრებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბაჭია ჩირლიდერების წვეულებაზე. ოღონდ ერთი პრობლემა გვაქვს, ბაჭია ჩირლიდერების წვეულებაა და თვითონ ბაჭიები არ არიან. მე აქ ვარ, მთავარი ბაჭია, საკმარისი არ არის, გავერთოთ. მეგობრებო, კარგად გაერთეთ, ეს თქვენი წვეულებაა. მაგრად უნდა გავერთოთ! გოგოებო, ამათ რა უხარიათ? არ ვიცი. ბაყაყების ფართი უნდა გავაკეთოთ, ყველაფერი მწვანე იქნება, მწვანე კედლები, მწვანე ნათურები. ხო და მწვანე ჩავიცვათ, რომ ვერავინ დაგვინახოს. კარგი, როგორია აბა კოქტეილები? საშინელებაა და წვეულებაც. ბაყაყებო, როგორც ყოველთვის კეთილები ხართ. ვაუ, ტიმური და სმაილი ნახე? გოგოებო, ძლივს მოხვიდით. საყვარელო, ძალიან ლამაზი ხარ და წვეულებაც ძალიან მაგარია. კნოპა, არარეალური ხარ. როგორც ყოველთვის დავრჩი კომპლიმენტების გარეშე. აი, ბაჭიებიც მოვიდნენ, წვეულება გავაგრძელოთ. ღმერთო ჩემო, ბანი ისევ არეულობაა. ხო, ბანი არიან, გემოვნების გარეშე დაიბადნენ. საინტერესოა, ვინმე საცეკვაოდ დამპატიჟებს? ნორმალური ბიჭები არიან? რა თქმა უნდა, ფეხბურთელები, თან ისინი მარტოხელები არიან. დიმა, ამის მერე ნელი ცეკვაა, შენთან ვიცეკვებ. კოსტა, არა, მე ბაჭიასთან ვცეკვავ. არა, მე არავისთან არ ვცეკვავ. ბაჭია ყოველთვის მარტო ერთობა. საყვარელო, სხვა სტუმრები სად არიან? ხო თქვი რომ დაპატიჟებ. სმაილ, დაივიწყებ, ხუმრობდი. კარგი, გასაგებია, კოქტეილი ხო არ გინდა? ხო, მოიტანე. დიანა მგონი ზიპი არ მოდის. კნოპა, ძალიან მინდა რომ მოვიდეს. გოგოებო, გასაგებია, მაგრამ ხომ გესმით, თუ ზიპი ან ზაკი მოვა, ყველა შეეშინდება. მეგობრებო, მიდით, ცეკვა გააგრძელეთ. მასწავლებელო მაიკ, თქვენ შეგიძლიათ დაიძინოთ, თქვენს გარეშე გავაგრძელებთ. ახლა მინდა ეს სიმღერა ჩემ დიანას ვუმღერო. გოგოებო, დღეს სმაილს რა სჭირს? ძალიან უცნაურად იქცევა. შენს თვალწინ ცდილობს, რომ იტრაბახოს. ხო, ყურადღების მიქცევას ცდილობს. რომეო, გინდა ლამაზ გოგოსთან ნელი ცეკვა იცეკვო? კი, მინდა და ვისთან? ჩემთან. არა, შენთან არ მინდა, შენ გომბეშო ხარ. გამარჯობა ბიჭებო. კოსტა, ეს იმიტომ წამოიღე, რომ ვინმე თუ გაგვაღიზიანებს, დაგვიც, ხო? თქვენ ფანები გყავთ? არა, თქვენ არ მოგწონვართ? არა, ნამდვილად არა. რა უხეშები არიან. მეგობრებო, მომისმინეთ, კალათბურთელებმა წვეულება უნდა დატოვონ. სმაილ, ჩვენ ხო ვთქვით, რომ ცუდი საქციელის გამო წვეულება უნდა დატოვოთ. ჯანდაბა, სმაილ, ხომ გაგაფრთხილეთ? ჯანდაბა, ტიმურ. გოგოებო, არ ვიცი. შენ ჯობია წესიერად მოიქცე. სმაილ, მიდი. საყვარელო, მიყვარხარ. მასწავლებელო მაიკ. არა, სმაილ, მიდი და კალათბურთელებიც. კალათბურთელების გარეშე სულ უფრო ადვილია. მეგობრებო, ჩვენი წვეულება გრძელდება. გოგოებო, მოდით ჩვენს ბიჭებს მხარი დავუჭიროთ, რომ არ იკირონ. ხო, წამო. ყელში ამოვიდა მასწავლებელი მაიკი და მიკროფონი ხელიდან რატო წაართვი, ხო კარგად ხარ? წვეულებაზე მინდოდა ყოფნა, ახლა კიდე გარეთ ვდგავართ. სმაილ, ამიხსენი გთხოვ, ეს რა იყო? ხო, ახლა ფართიდან გამოგაგდეს. ვცდილობდით, რომ მასწავლებელ მაიკს დავლაპარაკებოდით, მაგრამ არ უნდა ჩვენი გაგონება. ხო, დაველაპარაკეთ, მაგრამ არ მოგვისმინა. დიანა, უბრალოდ მინდოდა შენთვის სიმღერა მემღერა, არ მოგეწონა, ხო? არა, სმაილ, კარგი იყო, მაგრამ მიკროფონი არ უნდა გამოგერთმია მასწავლებელი მაიკისთვის. ბიჭებო, ახლა რას აპირებთ, აქ დარჩებით მთელი ღამე? თქვენი აზრით დებილები ვართ? წავალთ და დავიძინებთ. ხვალ ისედაც ვარჯიში გვაქვს. აბა კარგად, აბა კარგად გაერთეთ. ჯანდაბა, ახლა ეწყინათ. ხო, მაგრამ სმაილის ბრალია. კარგი გოგოებო, შევიდეთ, ჩვენი ფართია, უნდა გავერთოთ. გავერთოთ. ზიპ, მიდი, მალე ჩაიცვი. სულ უკვე ჩავიცვი. მე ტყვით სად მიდიხართ? ზალინა, რატო არ გძინავს, უკვე გვიანია. წვეულებაზე დაპატიჟებულები ვართ. შეიძლება ვიკითხო, ვინ დაგპატიჟათ? ზალინა, არ ინერვიულო, ჩვენნაირების წვეულებაზე მივდივართ. ზალინა, მალე დავბრუნდებით, შეგიძლია დაიძინო. ზიპ, გთხოვ, ჩვენს უმცროს ძმას მიხედე, რომ არ ვინერვიულო. ზალინა, არ ინერვიულო, ყველაფერი კარგად იქნება, ჩემთან დაცულია. არ მესმის, აბა კარგი დრო გაატარეთ, სად არის? ბიჭებო, გაერთეთ, იმედია არ მატყუებთ. ჩვენ არასდროს, არასდროს. ჩემი ძმები გაიზარდნენ, წვეულებები, გოგოები. კარგი, უფლებას მივცემ ცოტა იმხიარულონ. ხო, კარგად გახსოვს, არანაირი კოცნები. კი, მახსოვს. იმიტომ რომ შეიძლება ისინი გახდნენ ზომბები, ან ჩვენ გავხდეთ ნორმალურები. გასაგებია. პირობას დებ? ხო, პირობას ვდებ. Came for my wins, I need my ends. This life is real, and paper tan. Came off the bench, I get it in, I get it in, I get it in. Came for my wins, I need my ends. This life is real, can't play pretend. Came off the bench, I get it in. გოგოებო, მგონი ჯობია დავამთავროთ ეს წვეულება. ზაკი და ზიპი ნამდვილად არ მოვლენ. ხო, რა თქმა უნდა არ მოვლენ, დიანა, არ უნდა რომ ხალხი შეაშინონ. ხო, ჯობია წავიდეთ აქედან. კარგი, ბოლო ლიმონადით. ხო, ერთიც დავლიოთ და წავიდეთ. Never fold, bang roll, on the go. მეგობრებო, ნელიცა გვემორჩა, ახლა პირველი სჯერია. ვაიმე, გოგოებო, ზიპი აქ არის და ზაკიც. ღმერთო ჩემო, ახლა რა მოხდება? ზიპ, ზაკ, აქ ვართ. ზაკ, აქ არიან. გოგოებო. ზიპ, გამარჯობა, ზაკ, გამარჯობა. ძალიან გვიხარია რომ მოხვედით. აქ ძალიან მაგარია მარწვის კოქტეილი მომეწონა. ზაკ, შენი მეგობრები რას ამბობენ ერთად რო გვხედავენ? ზაკ, მნიშვნელობა არ აქვს. მგონი კარგი არ იქნება. ბავშვებო, თუ შეიძლება ერთი წუთით გაჩერდით, მინდა რომ ჩვენი მეგობრები გაგაცნოთ, გაიცანით ზიპი და ზაკი. კოსტა, უცხოპლანეტელები. ჯანდაბა, რა გჭირთ? გიჟები ხართ? ბიჭებო, არ გეწყინოთ, არ არიან მეგობრულები. შეეშინდათ. მეგობრებო, წვეულება გრძელდება. კოსტა, დიმა, ვითომ უბრალოდ დეკორაცია ვარ. იცით რა, საერთოდ არ მადარდებს რომ შეეშინდათ და გაიქცნენ. აა, ნელი ცეკვა, ზიპ დამპატიჟებ საცეკვაოდ? რა თქმა უნდა, წავიდეთ. ზაკ, შენ? რა თქმა უნდა. ვაუ. ზიპ, სხვათა შორის შეყვარებული მყავს, ისეთივე მაგარი, როგორიც შენ ხარ. ჩემნაირი მაგარი არავინ არ არის. ვაუ, ბავშვებო, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. ძალიან უცნაური სიტუაცია კი იყო, მაგრამ არა უშავს. კარგი, ახლა უნდა წავიდეთ. მოიცა, ახლა რას აკეთებ? არაფერი, უბრალოდ ჩემს გამომწერებს ვესაუბრებოდი. კარგად.